ჩანაწერი. ჩანაწერი, აუდიო ჩანაწერი მაქვს. აუდიო ჩანაწერი მაქვს, თავიდან ბოლომდე. თავიდან ბოლომდე ეს იყო 25-წუთიანი ჩანაწერი დაახლოებით. მე ვიცოდი რა ზედაც დამიბარეს, იმიტომ რომ 15 წელს უკან დაიბარეს ბოლას ალექსანდრე მოლაშქია. და მას უთხრეს ესეთი რაღაცა, რომ არაფერი არ მკითხო, ძალიან მიჭირს ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ შემოდა წახვიდე სამსახურიდან. სხვაზე არ ამაქვს. სხვაზე არ ამაქვს. მე მინდა საზოგადოებას ვამცნო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტის შესახებ. დაიცავი საქართველოს წევრები, დათო სორდია, ალიკა გეთია და საშა მოლაშქია, საქართველოს პოსტის გენერალურმა დირექტორმა, ბატონმა ლევან ჩიკვაიძემ, პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლა დაკავებული ფანდეობიდან. არ გავიკვირდეთ, მეორე პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლა დაკავებული ფანდეობიდან. ჩვენ ამის დამადასტურებელი საბუთიც გვაქვს აუდიო ჩანაწერის სახით. მინდა გითხრათ, რომ საქმე გვაქვს პოლიტიკურ დისკრიმინაციასთან, საქმე გვაქვს ადამიანის უფლებების დარღვევასთან, საქმე გვაქვს ადამიანის სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის მცდელობასთან. ჩემი აზრი ყოველთვის იცოდა, რომ ისინი, ვინც 2012 წლამდე ჩვენ ყველას დავდებდა და საქართველოს მოსახლეობას ატერორებდა, ისინი დღეს ზუგდიდში, საქართველოში ან სამეგრელოში დირექტორებად რო დასვეს, აი ეს იყო ჩემთვის მიუღებელი და ჩვენთვის მე მათ ნდობას ვერ გამოუცხადებდი. ზუგდიდის მერით დავიწყებ, ლაშა გოგიათ. საკმარისია, მე მგონი, ხო? წვეთ ხელშეკრულებას ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, რომელიც ხელმოუწერელია, როგორც ხედავ ჩემგან, და მე ამის პასუხი 1 მაისს გავუგზავნე და ბატონ ჩიკვაიძესთან მივიდა ეს პასუხი, უარი ამ შეთანხმების შეწყვეტაზე. 27 აპრილს საბანკო ამონაწერება გაგეხდა, დამერიცხა 2 თვის კომპენსაცია სახელით, სადაც დანიშნულებაში მითითებულია აპრილის თვის ხელფასი. ესეთი პარადოქსი, მე არ ვიცი, საჭიროება რომ მოხდეს თუ არა მარტო საქართველოსია.